სამშაბათს და შაბათს საღამოს 19 საათიდან პირდაპირ ეთერში აუთარ ხუფენია საავტორო გადაცემა საუბრები ეკონომიკაზე. საღამომშვიდობის მოვარ ოთარ ხუფენია პროფესიით ეკონომისტი და პროფესიონალებთან საუბრობ ეკონომიკაზე. ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს ჩემი საავტორო პროგრამის სტუმარია თვალსაჩინო კვლევარი, ჯანდაცვის ორგანიზატორი, პირდაპირ ვიტყვი, მიუხედავად ახალგაზრდული ასაკისა, ბევრი რამ, რაც ჯანმრთელობის დაცვის ეკონომიკაში ესმის დღეს ჩვენ საზოგადოებას და გათავისებული აქვს პოლიტიკოსთან დაწყებული რიგით მოქალაქეს, ამხედვების და ტერმინოლოგიისაც კი დამკვიდრებაში თავისი მნიშვნელოვანი წილის შემტანი, საზოგადოებისათვის კარგად ცნობილი არასამთავრობო ორგანიზაცია გვახსოვდეს ჰიპოკრატეს თავმჯდომარე და დღეს ახალი ინოვაციის შექმნელი, რომელზედაც ვისაუბრებთ, ერთი სიტყვით ჯანდაცვის გამოჩენილი ორგანიზატორი ქალბატონი მარინა ბერაძე. მოგესალმებით, ქალბატონო მარინა. მინდა გულწრფელი მადლობა მოგახსენოთ ჩემს ავტორო პროგრამაში მობრძანებისათვის, რომ თქვენ გამოეხმაურეთ ჩემს თხოვნას, რომ დრო დადგა, დაუბრუნდეთ თვითონს ვიზუალურად 2009, 2010, 2011 წლებს, 12 წლებს, როცა ეკრანზე კი არა, ქუჩაში საუბარი ძნელი იყო ჯანმრთელობის დაცვის და პრობლემებზე, იმ პოლიტიკაზე, რომელსაც ის ხელისუფლება ატარებდა და თქვენ მაშინ იყავით, გულწრფელად ვიტყვი ამას, პიონერიც და გაბედულიც და ჭეშმარიტად მკვლევარი საკუთარი ხედვებით და პროფესიონალებით. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისათვის. ჩვენ საუბარში, დღევანდელ საუბარში, ეს ჩემი, ასე ვთქვათ, სურვილია, გარკვეული ეტაპებით შეიძლება გავიხსენოთ და მოვლენებით, აი ამ წლების განმავლობაში, რომელსაც თქვენთან ერთად მეც ჰქონდა პატივი, რომ ბევრი რამ გამეტირაჟებია და გამეცნო საზოგადოებისათვის და შევაფასებთ იმასაც, თუ რა უნდა იყოს ყალთაზე. ახლა პირველი, ქალბატონო მარინა, როგორც იქნა საჯაროდ, ღიად გაცხადდა პოლიტიკური ნება, რომ ჯანმრთელობის სისტემაში პრიორიტეტული ხდება პირველადი ჯანდაცვა და ეს იქნება ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება ჯანდაცვაში მიმდინარე პროცესების მართლა რეფორმატორულ რელსებზე გადაყვანისა და მე ამ სიტყვებს შემთხვევით არ ვამბობ და ეს არის თქვენი, ჩვენი და ჩვენი კოლეგების დიდი ხნის ნატრვა და ოცნებაც და კიდევ ერთხელ გავიმეორებ. აგრძალულ თემებზე მაშინ ლაპარაკობდი და ბედავდი. ეს ასე რომ ჩემთვისაც, ბევრი ჩვენი მეგობრისათვის ეს ფრიად სასიამოვნოა, ეს დეკლარირება. ყოიცით, ყოველთვის ასე ვამბობთ ხოლმე ჯობს გვიან, ვიდრე არასდროს და ჩვენ კიდე გამოვხატავთ მზაობას იმისას, რომ ეს პრინციპები და შეხედულებები, ხედვები, რაც ჰქონდა, თამაში დაუდგეთ მხარში დღევანდელ ხელისუფლებას და უფრო უმტკივნეულოდ და სწრაფად გავატაროთ ის გზა, რომელიც ჩვენთვის ცნობილი. კიდევ ერთხელ მოგესალმები და დიდი მადლობა. ქალბატონო მარინა, მოკლედ შევიფასეთ ეს თეზისი, რა ემოციებს იწვევს თქვენში და ამის მერე ბუნებრივად მივყვეთ საუბარს. გთხოვთ.
პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ მომიწვიეთ დღეს ამ სტუდიაში. ნამდვილად ძალიან სასიამოვნოა, როდესაც თქვენთან საუბრის საშუალება მაქვს, მით უმეტეს ასეთი ფართო აუდიტორიის წინაშე. ჩვენ ბევრი რამ გვაკავშირებს და გვაკავშირებს ის წლები, რომელიც ჩემი აზრით იყო ყველაზე რთული და ამ დროს ჩვენ დავაგროვეთ ერთმანეთის მიმართ საკმაოდ დიდი პატივისცემა და გარკვეული შეხედულებაც ჩამოვიყალიბეთ სიმპატიის. ასე რომ დიდი მადლობა და მინდა ვთქვა, რომ რა თქმა უნდა იმ წლების შემდეგ, აი ის ნაბიჯები, რომელიც ახალმა ხელისუფლებამ გადადგა ჯანდაცვის მიმართულებით, ნამდვილად სწორია, იმიტომ რომ პირველი, რაც ამოცანა იყო დასახული, ეს გახლავთ საყოველთაო ჯანდაცვის მოდელზე გადასვლა და ეს რა თქმა უნდა ასეც უნდა იყოს. მე ძალიან მიკვირს, როდესაც აკრიტიკებენ ხელისუფლებას სწორედ ამ მიმართულებით. ჯანდაცვის სერვისები, რომ ყველასთვის ხელმისაწვდომი უნდა იყოს, ეს არც ჩვენ ქვეყანაში მოუგონიათ, ეს არის მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ უკვე რამდენი ათეული წელია აღიარებულია და პრიორიტეტი სწორედაც არის პირველადი ჯანდაცვა. რა თქმა უნდა, ამ მძიმე მემკვიდრეობის შემდეგ ეტაპობრივად უნდა მომხდარიყო გადასვლა და მე მგონი დადგა ის პერიოდი, როდესაც დეკლარირებული სწორი მიმართულება, რომ აქცენტი გაკეთდეს პირველად ჯანდაცვაზე, არის სწორი და ახლა ჩვენ ისღა დაგვჩენია, რომ ხელისუფლებამ გამოიყენოს ყველა რესურსი, რომ მის მიერ გაცხადებული პოლიტიკა გახდეს ქმედითი. ამისთვის არსებობს განხორციელების მექანიზმები და ამ მექანიზმებს ფლობენ ჩვენი მამულიშვილები. არ არის აუცილებელი ჩვენ ვეძებოთ ექსპერტები საზღვარგარეთ, ან რაღაცის შემქმნელები, ჩვენს გვერდით ასეთი ადამიანები არიან, ჯერ კიდევ არიან და მინდა ვთქვა, აი სანამ გადაცემა დაიწყებოდა, სწორედ თქვენი თემა უნდა გავაგრძელო, რომ ჩვენ გვყავს ძალიან კარგი ახალგაზრდა თაობა. ამის იგნორირება არ შეიძლება არც ერთ შემთხვევაში, მაგრამ თუ კი ჩვენ ვაღიარებთ ჯანდაცვის მიმართულებაში უწყვეტობას, ჯანდაცვის სერვისების, ჩვენ აუცილებლად ადამიანური რესურსების შესაძლებლობების უწყვეტობაც უნდა ვაღიაროთ. ჩვენ ძველი თაობა აუცილებლად გვჭირდება იმისთვის, რომ ის გამოცდილება გადაცეს ახალ თაობას. ახალი თაობა თავისი ინოვაციური აზროვნებით, თავისი ახალი ხედვით და თავისი ახალი უნარჩვევებით, ეს იქნება ძალიან კარგი ბაზისი იმისათვის, რომ აი ეს ნამდვილად სწორი მიმართულება ჯანდაცვაში გახდეს ქმედითი. ჩვენი ამოცანა მაშინაც და ახლაც იყო დახმარება ხელისუფლებისთვის და თუ რა თქმა უნდა ხელისუფლება თანახმა იქნება, ჩვენ მზად ვართ და მზაობას გამოვთქვამთ. ახლა რაც შეეხება თვითონ კონკრეტულად იმ თემატიკას, აი ზოგადად რომ არ ვისაუბროთ, რა უნდა გააკეთდეს. მე როგორც თქვენ ბრძანეთ, ისეთი შეფასება მომეცით, რომ ამის შემდეგ ნამდვილად ძალიან მეუხერხულება, ისეთი დახასიათება იყო, მაგრამ მარინა ამ სტუდიაში ერთ-ერთი რითაც შეიძლება ბევრისგან გამოვირჩევთ, ის არის, რომ ვართ აბსოლუტურად გულწრფელები, აბსოლუტურად, და ეს იცით ჩემმა ძვირფასმა მაყურებელმა, და მეორეც მე მიმაჩნია, რომ არ დავიწყება მოყვრისა, არodes გიზამს იანს. ეს ასე. კარგით. დიდი მადლობა, ძალიან სასიამოვნოა თქვენგან ასეთი შეფასება. თქვენი გადაცემები ჩემთვის ცნობილია, მე ვუყურებ ხოლმე მათ და ესეთი სათაური აქვს საუბრები ეკონომიკაზე. მინდა ვთქვა, რომ აი დღეს ჩვენ ჯანდაცვის სფეროზე ვსაუბრობ ძირითადად სოციალურ თემატიკაზე, პირველად ჯანდაცვაზე და მინდა ვთქვა, რომ ჯანდაცვის სამსახურების კარგი მუშაობის შედეგი არ არის მხოლოდ დამოკიდებული ამ ჯანდაცვის ობიექტებზე. ეს დამოკიდებულია ზოგადად ქვეყანაში ეკონომიკის მდგომარეობაზე, განათლების, ტრანსპორტის, კადრების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ისე რომ ეკონომიკა არის ძალიან ახლოს იმ თემატიკასთან, რომელზეც ჩვენ დღეს ვსაუბრობთ. და რა თავარია ქალბატონო მარინა, თვითონ ჯანმრთელობის დაცვას აქვს თავისი ეკონომიკა და ჩვენ ღვთისწყალობით უკვე კომუნისტურ საზოგადოებას აღარ ვაშენებთ, ასე რომ სულს თანხვედრაშია ჩემი პროგრამის დასახელებასთან ეს თემატიკა. რა თქმა უნდა, მე ძალიან მახარებს ის, რომ ჩვენ სწორედაც
კი არ ვკამათობთ ასეთ საკითხებზე, არამედ ვმსჯელობთ და ვცდილობთ, რომ საუკეთესო გამოსავალი ვიპოვოთ. რაც შეეხება პირველად ჯანდაცვას, რატომ მაინდამაინც პირველად ჯანდაცვა, რატომ არის აღიარებული მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ და რატომ აკეთდება აქცენტები მთელ მსოფლიოში, ანუ წარმოყვალ ქვეყნებში, სწორედ აი ამ მიმართულებაზე? იმიტომ რომ ის გახლავთ საზოგადოებრივი ჯანდაცვის შემადგენელი ნაწილი და საზოგადოებრივი ჯანდაცვა არის სწორედ ის, რომლის სერვისებითაც სარგებლობს მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა, 90%. ანუ მოსახლეობის 90% იწყებს და ამთავრებს მკურნალობას სწორედ პირველადი ჯანდაცვის ობიექტზე. ამიტომ მისი განვითარება არის ძალიან მნიშვნელოვანი სწორედ ეკონომიკურ ჭრილში იმისათვის, რომ ჯანდაცვა იყოს ხარჯდეფექტური. ჩვენი სახელმწიფოს ხელმძღვანელების, ჩვენი ჯანდაცვის მესვეურების მთავარი ამოცანა არის, რომ ჯანდაცვის სერვისები გახდეს ხელმისაწვდომი. ამასთან ერთად აუცილებლად უნდა იყოს ხარისხიანი. აი ეს ორი შემადგენელი ნაწილი როგორ უნდა განვახორციელოთ, ისე რომ სახელმწიფომ ძალიან დიდი ფული არ ხარჯოს ამაზე? აი სწორედ ამ თემებზე არის დალაპარაკება საჭირო და აუცილებლად იმ სწორი მექანიზმების შექმნა. რაც შეეხება ჩემს პროგრამას, რომელიც თქვენ ახსენეთ და ძალიან მიხარია, რომ დაინტერესდით თქვენ ესე ზოგადად გაგაცანით ამის შესახებ. ეს არის სწორედ ის ეტაპი, როდესაც ჩემი ორგანიზაციის მეშვეობით ჩვენ გარკვეული პროდუქტი დავდეთ იმ თვალსაზრისით, რომ არამხოლოდ თეორიულ კვლევების საფუძველზე შექმნენით მიმართულებები, როგორც საოჯახო მედიცინის განვითარების ისე ზოგადად ჯანდაცვის პოლიტიკის, და თქვენ ეს ნაშრომები ყველაფერი ნანახი გაქვთ. მაგრამ ერთია თეორიული მასალა და შემდეგ არის უკვე გამოყენება მისი, როგორ უნდა შევძლოთ ამის განხორციელება. მე არამხოლოდ ორგანიზატორი ვარ, ვთქვათ, ჯანდაცვის, არამედ ვარ სპეციალობით მოქმედი ექიმი და ვარ სტომატოლოგი და რა თქმა უნდა ჩემი დარგი და ჩემი სპეციალობა ძალიან მიყვარს. ამიტომ განხორციელება და გარკვეული ესეთი როგორ თქვა მონახაზი, აი როგორ უნდა გავაკეთოთ პირ დარგების მიხედვით, როგორ უნდა გავხადოთ ქმედითი, აი ეს ლოზუნგი რომ იყოს ხელმისაწვდომი, ხარჯდეფექტური, უწყვეტი და ასე შემდეგ, მინდოდა სწორედ მეჩვენებინა სტომატოლოგიის მიმართულებით. ახლა შეიძლება ჩვენმა მსმენელმა იფიქროს, რომ სტომატოლოგია ძალიან ესეთი მიმართულება, რომელიც აი ვიწრო სპეციალობა, მაგრამ ასე არ გახლავთ. სტომატოლოგია არის საერთოდ მედიცინის, ზოგადად მედიცინის უმნიშვნელოვანესი შემადგენელი ნაწილი და მისი სწორად ორგანიზებას და დაგეგმვას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მთელი მოსახლეობის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე. ეს უკვე აქსიომაა, ამაზე არ დაობენ და მე მინდა მოვიყვანო მაგალითები, მაგალითად სკანდინავიის ქვეყნის, თუნდაც ამერიკის და ევროპის წამყვანი ქვეყნების, სადაც ასეთი მიმართულების განვითარებით, აი პრევენციული და პროფილაქტიკური სტომატოლოგიის სამეცნიერო მიმართულების განვითარებით, ინოვაციური ტექნოლოგიების განვითარებით მოხდა შესაძლებელი ძალიან რთული სტომატოლოგიური დაავადებების თავიდან აცილება. აი მაგალითად სკანდინავიის ქვეყნებში, ფინეთში კერძოდ, რომელიც ინოვაციური ტექნოლოგიების დანერგვის ნომერ პირველი ქვეყანა. აი ამას მინდა ხაზი გაუსვა, ესე მხოლოდ კი არ საუბრობენ ესე განყენებულად თეორიებით, არამედ ნერგავენ ამას. კარიესის პრობლემა ფაქტობრივად გადაწყვეტილი აქვთ. კარიესის გამოვლინება და მკურნალობა ხდება ემიგრანტ ოჯახებში, ჩემთვის იყო ძალიან წარმოუდგენელი. ამის აფიშირებას არ აკეთებენ ისინი, უბრალოდ სისტემა მუშაობს ძალიან მყარად და კარგად. ახლა რაც შეეხება ჩემს პროგრამას. პროგრამას ჰქვია ბაზისური სტომატოლოგიური ზრუნვის პროგრამა. მთავარი ამოცანა არის, რომ სტომატოლოგიური მომსახურება ყველასთვის იყოს ხელმისაწვდომი და იყოს ამავე დროს ხარისხიანი. თავდამარინა, მომიტევეთ, ჩვენ ამ თემას უცილობლივ შევეხებით და უფრო ვრცლად დღევანდელ საუბარში, მაგრამ მე მინდა ჩვენ ძვირფას ტელემაყურებლის მოსასმენად ცოტა უკან დავბრუნდეთ და რას მინდა ხაზი გაუსვათ. როდესაც პირველად ჯანდაცვაზეა საუბარი, თქვენ თეზისი ბრძანეთ აბსოლუტურად მართალი თეზისი, ეს რომ მან უზრუნველყოს ხელმისაწვდომობა
და ნახეთ, იგი ძალიან შესანიშნავი მიდგომაა. და ამაზეც ორ სიტყვას ვიტყვი, რომ სწორედ რომ პირველადი ჯანდაცვა არის ის დონე, სადაც 90% ადამიანები საღებულობენ ჯანდაცვით მომსახურებას და უკიდურესია მე რო უკვე ჰოსპიტალი და სხვა, ანუ გართულებული რთული რა. სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში აი ეს პირამიდა თუ შეიძლება ასე იყო, იყო შემოტრიალებული. Და დღესაც ასეა სამწუხაროდ და ამიტომაც მოგწონს ჩვენ ამ სფეროს გვლევარებს, რომ ახლა პოლიტიკური თეზა არის გაჟღერებული, ამოცანა დასმულია, რომ აქცენტები გადავიტანოთ. ჩვენ გვექნება საშუალება ახლა ვიტყვი ჩემ მაყურებლისათვის, რომ უფრო დეტალურადაც შევეხოთ ბოლო 3 წლის ჯანდაცვაში მიმდინარე პროცესებს და შევაფასოთ ობიექტურად და ამიტომაც რომ ამ ცანას რო გარკვეულწილად პირამიდა ჩამოხერავების მცდელობა და ეს არის ძალიან სწორი ამ მიმართულებით ეს გასაგები. ახლა რა მინდა გავიხსენო ჩვენ საუბარში ქაუტო მარინა. ეს იყო 2010 წელი, როდესაც გარკვეულ ჯგუფთან ერთად ჩვენ მოდი ასე ვთქვათ, პირდაპირ სამეცნიერო უზრუნველყოფას ვაკეთებდით ქალაქ თბილისის საკრებულოში. და შევეცადეთ მაშინ გამოგვიყენებია ეს ტრიბუნა იმისთვის, რომ ეს თეზები გაგვეჟღერებია. არა ვთქვათ 15 საწოლიანი საავადმყოფოების გამფენა მთელ საქართველოში და მერე მისთვის მაღალ ტექნოლოგიური და მრავალ პროფილური სახელების დადება. ის რომ ვთქვათ ბიტუმატროყიდულობდა ჯანდაცვის სამინისტრო ეგრეთ წოდებული ჯანდაცვის სადაზღვო კომპანიებისგან ბიტუმად ნაკეთი და ასე ვთქვათ პოლისებს და მე არიგებდა თავის ნებასურული. ხო გეცნოთ, ეს ის ტერმინებია, მაგრამ ძვირფასთელე მაყურებელს შევახსენოთ. ძვირფასებო ეს 2009-2010 წლები. ახლაც ვერ იმეორებს ბევრი მავანი ამ ტერმინებს. მაშინ აი ქალბატონი მარინა და სხვები ამას აკეთებდით და მე კარგად მახსოვს თქვენი პრეზენტაცია თბილისის საკრებულოში. მე მახსოვს ის აურა, რომელიც იმ დარბაში რეალიზდება. სხვა შორის ამის ჩანაწერები არსებობს და როცა ჩვენ ფარდას უფრო ფართოდ გავხსნით ჩვენს საავტორო პროგრამაში სოციალურ პოლიტიკაზე ჩვენს ქვეყანაში, ამ ჩანაწერებსაც მოვიშველიებ და სხვებსაც, თქვა თქვენი წამყვანილი გადაცემები, ობიექტებს და სხვა, იყო თუ არა ეს თეზისები მაშინ, ნათქვამი დღეს მამაც რო გონია, რომ აღმოჩენებს აკეთებს, ეს სხვა შორის არა პროფესიონალების პირველი ნიშანია. ცა ყოველდღე აკეთებენ ადამიანები აღმოჩენებს. ასეთის ჩვევია მამაც და მამაც, მაგრამ ჩვენი მიზანი ეს არ გახლავთ. ჩვენი მიზანია, რომ გაჯერდეს საზოგადოებრივი აზრი იმ კუთხით და აქეთ წავიდეს. მე ეს ხუდი რატო მინდა ახლა გამოვიხენო ქალბატონო მარინა, იმ გაგებით, რომ პირველადი ჯანდაცვის ერთ-ერთი მიმართულება არის სწორედ ის სეგმენტი, რომელსაც თქვენ ზოგადად სტომატოლოგია დაარქვით, მაგრამ შეიძლება ვთქვათ, რომ ეს უფრო ფართეც არის. ანუ იმ გაგებით, რომ აქ ხდება უამრავი შემდგომი სხვა დაავადებების პრევენციაც. ეს არ არის მხოლოდ, მოდი ასე არაექიმის ენაზე ვიტყვი, კბილების მოვლის, არამედ აქედან არის მრავალი სხვა დაავადების პრევენციაც, თვითონ ეს მიდგომა. ახლა მე ვინც მიცნობს ისინი მომთხოვენ ხალ პასუხს, რომ მე არ შემიძლია ხა არ ვახსენო ქალბატონო მარინა, ასეთი პროგრამა ხო კონდათ ნაცებს ღიმილიანი საქართველო ერქვა. მე ხა ამას ირონიით ვამბობ, წარე ირონიით, მაგრამ სიმართლეს ვამბობ, გავსოთ ხო? აი ამაზე კი არ არის საუბარი. საუბარი არის იმ მართლა მეცნიერულ მიდგომაზე და დაფუძნებული საერთაშორისო გამოცდილებიდან, რომელმაც თქვენ შეგარჩევიათ აი პირველი ერთ-ერთი ფუნდამენტი ამ პირველად ჯანდაცვის სისტემის ფორმირებისა საქართველოში. მე ასე ვხედავ ამას და სწორედ ამანაც განაპირობა აი რაღაცნაირად საუბრის დაწყება ჯანდაცვის ეკონომიკის თემატიკაზე თქვენთან. ახლა ქალბატონო მარინა, ეს უფრო ჩათვალეთ, რომ ჩემი ასე ვთქვათ წამყვანის ამ შემთხვევაში თქვენთან უფრო სწორად მოსაუბრის უფლება გამოვიხენე, რომ უფრო ფართოდ დამენახებია საზოგადოებისათვის ის ამოცანა, რომელსაც თქვენ თქვენი გუნდით შეეჭიდეთ. და ერთსაც ვიტყვი და მერე ამოვნებით დაგეთმობთ ერთს, რომ გააგრძელოთ უშუალოდ ამ პროგრამის შესახებ საუბარი. ამ პროგრამას რამდენადაც საზოგადოებისათვისაც უკვე არის ცნობილი, ქვია აი
ტენტი. ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა IT იწყებდა, მე მაქვს თქვენი ლოგოც, აი იააწერია უკან და ესეც მისაბაძია. ჩემთვის შესანიშნავია, რომ როგორც დედა ენა იწყება, ასე შეიძლება ამით დაიწყოს პირველადი ჯანდაცვა ქვეყანაში და ამიტომაც თქვი, მე ექიმი რო ვარო, თქვენ იცით, საზოგადოებაც იცით, ამიტომ შევადარე ის, რომ აი უფრო მარტივი მექანიზმები გამოვიყენოთ, ტერმინი გამოვიყენოთ, ვთქვათ, კბილები და ამ შემდეგ. მაგრამ ეს არის ინამდვილეში სხვა პრევენცია მოზა ბავშვიდან დაწყებული, ვიდრე აღსასრულამდე ადამიანის, ასე ვთქვათ, მოვლა პატრონობისა. ამიტომ შესანიშნავია ეს მიდგომა და ერთი თეზაც და კარგახანი აღარ ჩაგერევით. თქვენი ხედვიდან, აი ეს ხედვა თავოთო მარინა, რომელიც თქვენ გაგაჩნდათ თქვენ გუნდთან ერთად, ჯერ კიდე ასე ვთქვათ, იმ ხელისუფლების ზეობის დროს და რომელიც შემუშავებული იყო გვახსოვდეს ჰიპოკრატეში. აი ამით, აი ამ ქუდის ქვეშ მოაქციეთ რა. იქ არის მთლიანი ხედვა, ამიტომაც გავიხსენე პრეზენტაცია დედაქალაქის საკრებულოში და აი აქ გაიხსენეთ ეს პერიოდიც. და ჩემი ღმართმენი სწორედ ამათ დიბიცგათ იქითკენ, რომ ჩაჭიდებოდით აი პირველ ამოცას. ნუ თქვენი პროფესიითაც ძალიან ახლოს არის, უშუალოდ არის და ეს არის სისტემა, სისტემური მიდგომის დასაწყისი. აი ეს მინდოდა ჩემი პოზიცია გამომეხატა. დიდი მადლობა, რომ აი ესე კარგი თე ანალიზი გაუკეთეთ, რა თქმა უნდა. მაშინ მეც გავიხსენებ იმ პრეზენტაციას და ვიტყვი რას, რომ ეს ის პერიოდია, მე მინდა ჩვენ მომსმენელმა იცოდეს, რომ ჩვენ მუშაობდით მაშინ საკრებულოში, ჯანდაცვის კომისიაში, ძალიან აქტიურად მე მიწვეული ექსპერტი ვიყავი და როდესაც გავაკეთეთ პრეზენტაცია ამ თემის, ჩვენ ერთობლივად მომამზადეთ ეს თემა, ჩემს თქვა პროფესიონალ გუნდთან ერთად და თქვენი საშუალებით წარვადგინე. ეს ის პერიოდია, როდესაც ნებისმიერი კრიტიკა იყო, ასე იგი, აღკვეცილი საკმაოდ უხეში მეთოდებით. აი ამ პრეზენტაციის დროს მე, პოლიტიკური პარტია, რომელიც იყო ხელისუფლებაში, აგრესიული არაფერი არ შემიმჩნევა, იმიტომ რომ არგუმენტი მათ არ ქონდათ, რომლითაც შეიძლებოდა ამის გაპროტესტება. მე მაგალითად ეს ჩავთვალე ძალიან დიდ გამარჯვებად. ის კი არა, რომ ისინი შეასრულებდნენ ან გაითვალისწინებდნენ, უბრალოდ ის, რომ მათ არგუმენტი არ ქონდათ, იმდენად ლოგიკურად იყო ეს ყველაფერი აგებული. აი ეს იყო ძალიან დიდი გამარჯვება და მინდა ვთქვა, რომ მაშინ სწორედ ჩვენ წარმოვადგინეთ ერთობლიობაში სურათი, აი მთელი სისტემა, პირველადი ჯანდაცვა, ჰოსპიტალური სექტორი, წამლის კომპონენტი, სადაზღვეო, როგორ არის ერთმანეთთან დაკავშირებული, რა მნიშვნელობა აქვს ამას და საერთოდ წამლის ფასებთან დაკავშირებით ჩვენ მაშინ გავაჟღერეთ ის მექანიზმი, რომელიც ეხა მოდით ვთქვათ, ეხა ხება ძალიან კარგია, მაგრამ საერთოდ როგორც ცხოვრებაში, ასევე მედიცინაში ძალიან კარგია კრიტიკული აზროვნებაც და მიდგომებიც და უნდა ვთქვათ, რომ ამ თვალსაზრისით თუ მაგალითად პოლიტიკა გამოიცვალა და ხედვა ახალი ხელისუფლების წამლის კომპონენტში, რაც შეეხება წამლების ფასს, ჩვენ აქ ვერავითარ დადებით ცვლილებას ვერ ვხედავთ, იმიტომ რომ სისტემურად არ მოხდა ამისი შეცვლა. არადა არსებობს ძალიან მარტივი გზა, რომელიც ჩვენ 2010 წლიდან მოყოლებული გვაქვს უკვე გაცხადებული, დაწერილი მაქვს მე უამრავჯერ და სატელევიზიო გამოსვლებითაც მიდგვამს. თუ ვინმე საინტერესებს ამის გადაწყვეტის გზა, არსებობს. თუ არადა, ყველაზე დიდი უკმაყოფილება მოსახლეობის არის სწორედ აი ამ ფარმაციასთან დაკავშირებით. ჩვენ მაშინ ვამბობდით, რომ ფარმაცევტულ ბაზარზე არის ქაოსი. ეს ქაოსი დღესაც გრძელდება. აი ეს არის ერთი, ნუ, კრიტიკული შენიშვნა, რომელიც მე არ შემიძლია უბრალოდ არ ვთქვა, იმიტომ რომ მე რა თქმა უნდა დადებით ტენდენციებს ვამჩნევ, მაგრამ ეს ამას ვერ დავმალავთ, ეს არის ფაქტი. წამლის ფასი იზრდება, ეხლა ჩვენ შეიძლება ვიდაოთ, გაიზარდა თუ ნაწილობრივ გაიზარდა თუ რამდენი პროცენტით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს კვლავ რჩება ძალიან დიდ ტვირთად. მაგრამ განსხვავებით იმ წლებისა, წამლის ფასი თუ ადრე ტვირთი იყო ცალკეული მოქალაქისთვის, ახლა ის გახდა ტვირთი სახელმწიფოსი. და ჩვენ უნდა ვიზრუნოთ არა მხოლოდ თითოეული მოქალაქის ჯიბეზე, რომ მისი ხარჯები იყოს ეფექტურად განსაზღვრული, არამედ სახელმწიფოზეც. იმიტომ რომ ბიუჯეტი, ეს არის საერთო საკუთრება. ბიუჯეტში თანხა შეგვაქვს ჩვენ. ამიტომ ჩვენ უნდა ვიყოთ ფხიზლად, როგორ იხარჯება ეს ბიუჯეტი. თუ არ მოხდება სისტემური ცვლილება, ჩვენ მივიღებთ იცით რას, რომ სახელმწიფომ აიღო ვალდებულება
საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით, რომ დააფინანსოს ძალიან დიდი მოცულობა სამედიცინო სერვისების, რასაც აკეთებს. Თქვენ გახსოვთ ოპერაციები, გადაუდებელი, ურგენტული ოპერაციები არ ფინანსდებოდა და იყო შეზღუდული ასაკობრივ ჭრილში და 5-დან 60 წლამდე მოსახლეობას არ ჰქონდა საშუალება გარდა უმწეოების პროგრამაში გაერთიანებული ადამიანებს. ეს იყო კატასტროფა, მსგავსი რამე არ არსებობდა. ახლა სახელმწიფო მთლიანად თავის თავზე აიღო ეს ხარჯი და გარდა ამისა ქრონიკული ოპერაციების დაფინანსებას. ამიტომ გამოდის, რომ ბიუჯეტი გაიზარდა ორჯერ და მეტად, ხარჯებიც გაიზარდა. და როდესაც წინა ხელისუფლების წარმომადგენლები უჩივიან ახალ მთავრობას, რომ ეს აუცილებლად კრიზისამდე მიიწევს და ეს არ არის სწორი პოლიტიკა, აქ საქმე იმაში კი არ არის, რომ პოლიტიკა ჯანდაცვის არ არის სწორი. არ არის მისი განხორციელების მექანიზმები სწორად. ანუ განხორციელების სეგმენტში არის ძალიან დიდი პრობლემები. ანუ უნდა მოხდეს მთელი თანხების ოპტიმიზაცია და პირდაპირ დანახარჯის გარეშე მიმართვა პაციენტამდე. აი ეს შესაძლებელი ხდება პირველადი ჯანდაცვის რგოლის გაძლიერებით და თანდათანობით აი ამ ჰოსპიტალური სექტორის და ძვირადღირებული სერვისების სხვა გზით დაფინანსების. აი აქ უნდა შემოვიდეს იმ დაზღვევის თემა, რომელიც სწორად უნდა იყოს წარმართული. სადაზღვეო კომპანიები აი ახალი ინფორმაციით გავიდნენ ზარალზე, დიახ ასე იქნება, ეს პოლიტიკა თუ არ შეიცვლება ძირეულად, თუ ჩვენ არ გადავხედავთ ამ წამლის კომპონენტსაც, რომელსაც აფინანსებს ძირითადად სახელმწიფო, აი როდესაც პროგრამულ ნაწილში ხდება მის დაფინანსება, თუ ჩვენ ამას არ გავაიაფებთ, გამოდის რომ ჩვენ ძალიან დიდ თანხებს ხარჯავთ აქ. ახლა რასაკეთებს, აი დავამთავრებ, ასაც რასაკეთებს წამყვანი ქვეყნები. წამყვანი ქვეყნები სწორედ აი ამ მომენტების გათვალისწინებით და იმითი, რომ არ შევიდნენ ჩიხურ მდგომარეობაში, პირველადი ჯანდაცვა არის სახელმწიფოს კესერზე. ანუ პირველადი ჯანდაცვის სექტორი და სერვისები დაფინანსებულია სახელმწიფოს მხრიდან, ან ცენტრალური ბიუჯეტით, ან ადგილობრივი ბიუჯეტით. და ეს არის სახელმწიფოს ვალი. დანარჩენი უამრავი რამ რჩება ისეთი, რომელიც უკვე შეიძლება კერძო სექტორს გადავაბაროთ. და რატომ? იმიტომ, რომ ასე უფრო მარტივია სახელმწიფოსთვისაც მართვა თავისი რესურსების და ადამიანისთვისაც. ახლა რაც შეეხება ჩვენთან მემკვიდრეობით მიღებულ სირთულეს, ესე იგი ხარჯავს ფულს სახელმწიფო აი ამ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით და არ აგვაქვს სახელმწიფო საკუთრებაში არსებული სამედიცინო დაწესებულებები. ამისი გამოსწორება ხდება ნაბიჯ-ნაბიჯ, მე ხა ალბათ ყველა დარწმუნდება, რომ ეს არ შეიძლება ერთ დღეში მოხდეს, ახლა როგორც მაშინ შენდებოდა ყოველ თვეში თითო საავადმყოფო, მაგრამ ეს როგორც თქვენ აღნიშნეს 15 საწოლიანი იყო, ახლა ძალიან გონივრულად არის გათვლილი ეს ყველაფერი, 200 საწოლზე, 150 საწოლზე ნაკლები თუ არის საავადმყოფო თავს ვერ შეინახავს და ეს სწორია, რომ 200 საწოლიანი, 150-იანი და თანაც რეგიონების მიხედვით ხდება დაგეგმარება, ეს ყველაფერი ძალიან კარგია. მაგრამ როგორ შეცვლიან მიდგომას, აი როგორ რაცვლილებას შეიტანენ აი ამ ნაწილში, როდესაც ფაქტობრივად პაციენტს მაინც უხდება თანხის გადახდა არამცირედის და გამოდის ასე სახელმწიფო ციხდის ბიუჯეტიდან, ანუ თითოეული ჩვენთაგანი ციხდის და თითო ცალკეული მოქალაქესაც მაინც უწევს გადახდა თანხის სწორედაც აი ამ მედიკამენტების ნაწილში. ეს არის. ახლა თქვენ მეტია. აბსოლუტურად სწორი მინიშნება. ეს ერთ-ერთია იმ მრავალთაგანი, რომელზეც აქ როგორც ვთქვით, რომ ბევრჯერ ვისაუბრებთ უკვე, სპარტა გაიხსნება ამ პროგრამაში, მაგრამ აქ მოდით ახლა ესე შევაფასოთ, რა. მაშინაც 2009-10-11-12 წლებში ჩვენი ტერმინოლოგია იყო ასეთი, რომ არის მონოპოლისტური ფასები და სხვადასხვა თქვა წამალთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, იმას მაშინ კიდე უარესი, სხვა უარესი ემატებოდა კიდე, რომ წამალიც, მისი დისტრიბუციაც, დაცხვევაც, ბანკიც და ყველაფერი იყო ერთხელში, სხვა მონოპოლიზმზე იყო საუბარი. აი წამლის ნაწილში, ფარმაციის ნაწილში, სამწუხაროდ აქ გარღვევა ვერ მოხდა. კაბოტო მარინა. რატო? ახლა ეს უკვე ჩემი პრეროგატივა როგორც ეკონომისტისა და ღიად უნდა ვთქვა, პირველად არ ამბობ ამას, ხშირად ამას მივანიშნებ საზოგადოებასაც და ხელისუფლებასაც, რომ ჩვენ
დავაგვიანეთ პირველი ანტიმონოპოლიური სამსახურის შექმნა, მეორე შევქმენით, მაგრამ მის ეფექტიანობაზე საზოგადოება ბოლომდე ინფორმირებული არ არის და ეტყობა ბევრი არც თავმოსაწონებელი. მე შევახსენებ საზოგადოებას, რომ თქვათ, ენერგომატარებლებზე ანტიმონოპოლური სამსახურმა კვლევა ჩაატარა, დატირაჟდა, რომ 55 მილიონი ლარი დაჯარებდნენ, ესე ვთქვათ, ბენზინის ეკონომიკის, ასე ვთქვათ, სუბიექტები. შემდგომ რაბედი ეწვია ამას არაფერი. აქა-იქ არის გაჟღერებული ფრაზა იმის შესახებ, რომ ამ კომისიამ, ამ სამსახურმა შეისწავლა ფარმაციაც, მაგრამ შედეგები არ ჩანს. ახლა ეს არ არის შესწავლა, შესწავლა ის არის, როცა რეალური სურათი დაიდება, შესაბამისი გადაწყვეტილება იქნება მიღებული და შემდგომ ის დაეთყობა იმ თემატიკას, რომელზეც თქვენ ახლა ბრძანეთ. ანუ აი სახება რეალურ ცხოვრებაში. ამ მხრივ, რა თქმა უნდა, ბევრი რამ კიდევ გასაკეთებელია. მე ვიტყოდი, რომ ხა ვერ ვიტყვი ნამდვილად, რომ დღევანდელი ჯანდაცვაში პოლიტიკა არის იგივე, რაც იყო წინახელისუფლების ღმერთთან, და რა თქმა უნდა, თუ რამე დიდი მიღწევა არის, სწორედ ეს არის. ამ შემთხვევაში ჩვენ, ასე ვთქვათ, გულშემატკივრობის პოზიციიდან ვამბობთ იმას, რომ ფაქტობრივად ეს პოლიტიკა სწორედ იმის გაგრძელება, რასაც ჩვენ დიახ, რასაც ვამბობთ, რა თქმა უნდა, აქ ტემპზეა საუბარი, მეტი უფრო მაღალია ტემპი საჭირო, ეს მეტყე ხვალიობის სინდრომი, რომელიც აქვს სამწუხაროდ ბევრს ხელისუფლებაში, ეს არის მოსაშორებელი, მეტი რისკი, თუ შეიძლება ასე ითქვას, გამართლებული რისკი, იმიტომ რომ გასაკეთებელია და აქ ყოვნი სამწუხარო წამგებიანია თვითონ ხელისუფლებისთვისაც, მთლიანად კიდევ, რა თქმა უნდა, საზოგადოებისთვის. ეს ჩვენგან რეკომენდაცია კიდე ერთი ის, რომ სხვა სფეროებშიც გამოგვითქვამს ასეთი ნიშნები, გავათონ მარინა, და რა თქმა უნდა, აქაც არ მოვერიდები. ტემპი არის დასაჩქარებელი და მეტი რისკიანობა, მოდი ასე ვთქვათ. აქ ხშირად თქვენ ერთ-ერთ მაყურებელი ბრძანდებით ჩემ პროგრამის და გახსოვთ ეს ფრაზეოლოგიას. ავანს გონია, რომ არც არაფერს ვაკეთებ, მაგრამ არც არაფერს ვაშავებ. აქ არის სწორედ ის ძაღლის თავი დამარხული, როგორც ეთქვა, ის, რომ არაფერს არ ვაკეთებთ, ან ნელა ვაკეთებთ, ან დროს ვკარგავთ, ეს არის კიდე გაფუჭება საქმის და ზიანის მიყენება დიდი საქმისათვის. აი იმიტომ, როგორ შეიძლება ახლა ამას არ დაგეთანხმოთ? აი ახლაც გაისმა გაბატონო მარინა, პრესაშიც არის რაღა, თითქოს ახალი ფარმაცევტული კომპანია შემოდის საქართველოში, მაგრამ დაწვრილებით არავინ არაფერი არ ვიცით, ან საზოგადოებამ არ ვიცით, რა არის, ვინ არის, რატო, რისთვის, რო. ასე რომ აქაც გარკვეული უსისტემობა ჩანს და რაც ყველაზე მთავარია, ეს აუცილებლად უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ გაბატონო მარინა, თქვენი მაშინდელი წარდგენილი პროგრამის ერთ-ერთი ძირითადი ღერძი სწორედ ის გახლდათ, რომ სწორედ მრავალსაწვლიანი დიდი ჰოსპიტალები უნდა იყოს 4-5 მაინც, და გახლოთ ციფრსაც ვამბობთ, 3000-დან 4000 საწოლამდე, ასე დიდი. და ეს ჯერით ეს მარტო ის არ არის, რომ ეფექტიანია ხარჯვა აქ სახსრებისა. მეორეც არის, აქ ვითარდება სწორედ სამედიცინო მეცნიერება და პრაქტიკა, როცა და ესე დიდ კომბინატებში, მოდი ასე დავარქვათ, დიდი მთელი პროცესი, და არაიმგვარად, რომელიც სამწუხარო დღემდე არის. აი წადი ანალიზი იგი გადაიღე რომელიღაც შეპესეში, მე ეს მიუტანე მეორეს, და ამ იწილოში დროცი კარგება და პირდაპირ ფინანსებიც არაეფექტიანად გამოიყენება. სწორედ ეს იყო ის ხედვა, რომელსაც ჩვენ და ყველა ახლა მაშინდელი, ასე ვთქვათ, ოპონენტები ვაკრიტიკებდით, და ამიტომაც მაინც და მაინც ახლა როგითხრათ ან თქვენ ან მე ან ჩვენ, უნდა ძალიან ყვარდით იმ ხელისუფლებას, თლად მასეც არ ყოფილა. არც არავის არ უნდოდა ეგეც საზოგადოებრივ მართალი. ასეა ეს, ანუ ეს პრობლემატიკა, ასე ვთქვათ, მსჯელობის არიდან გასახვანი დღესაც არ არის. აი ეს მინდა დავაფიქსიროთ, ანუ ამაზე მეტი დისკუსია, მეტი ღიაობა და მეტი საჯაროობა საჭირო, და ჩვენც თქვენის თანა პროფესიონალების დახმარებით, ყოველ შემთხვევაში ეს ტელევიზია და მე შევეცდებით, რომ ამ მხრივაც მოвихმაროთ საზოგადოებასაც და ხელისუფლებასაც, რომ პროცესები დაჩქარდეს და აკლები იყოს შეცდომები თუ გადაცდომები.
Kavalo Marina, ai sigur ce mi kide erti da da sture ba emisro, ce im ce ni mașin de ale principe vis da hedbe vis erd gule biuart, amitom irați mupțon si mazu am bob troi stade vitia, ma gram sa da cușnop tot kide u kecel, va raha si zgage teba, amas am bob. E sari, da nici nu le vă scoata și ois, da mu kide pe li culoare bisa, meținere bisa, practicose bisa, da, ținut tot ce kava kitot. Aia ha am ponze, kava tun marina, mă obrunde tim tematica, s-a numit Mișegat Scotie, Timitor, Mindodaro, Estemat, Coda, Clat Hopiliho, Anu. Și eu am ha practicul, Cavatul Marina, va anun septim tematica, s-a numit Ciclic Vecnepa, Cada Cenobisa, Cems. Programa și cu Enita, cu acei colegi, cu Zamego Brevis, una ține o vitamină, e scudit, amitomat, ramdenime, sutit, agartit. Eha, mi-o brunda tim tema. Zustat tim ce reuși, e are națiile, națiile, pirula de Gianda Cusa, tu ești statia și mi-ți au chit hero, pirula de Gianda Cusa, tu ești canihila, tu ești canihila, programas, dar misie e pe kve programa, da, aseve, masa sunda contest, ratma unda, sa am spus kve programis, statusul. Okay. Asta e beuratul pro strafat sau procesul, da, beuratul pro efectiane, ikne. Ai afla kit mopt, cred că a dat rol lebit, tu și elebat, cu ei am novații, ce să fac. Mașina mea gavi mea ore, prom. Ai am proiect cu ea, bazisuri, stomatologiuri, zrumbis, programa. Da, es aram holot sa medicino, mimar tu lebit, zrdis, tocat mokala kesta paus, aramet sagan manat leblo kutrita, cimitorum, zalian bebri problema medicina și, da, ca sa kutrebit stomatologia și, ca mundi na reopsiki dandrum, osahleoba, paușui, misim șobeli, araris informirebuli. Rudi sunt da iți cos cumnaloba, rudi sunt da mi-a kit hosekims, rudi sunt ciunt cu trom, irvela de gianda cu subiect și. Practiculat, ce am tălia de mie ne miti, să nu îți reps în curnalubas, am tău reps în curnalubas. Să rădim as nici ne-au să zustat unde aveți odet. Rumeli asat idan unde daviți hot, mai tu cat că erzot aia la un program is pargleb și uke, stomatologie se srumva. Pe urmăm și obel mațare ci srum, stomatologie uri dava de bebis prevenție, istuis da profilactic, istuis pahis asat idan unde mohtes paușuis mihuana ekimtan. Magram, ak ismeba meure kitua. Rugur, unda muacher hoses, introzoc sarac, sașualeba, ciun vicit rom, medicina, kerzo, biznesiari, u koi talian didihanie de cansa, u trebuie stomatologia. Stomatologia, ca hoti stargi romali, scola se piruela, ca hta comerciuli, da, am tu asa zresit, talian didi practica de agrova. Sahelci po stomatologia, clinica, practicula, dar ar se vops. Stomatologia, uri mum sahureba, are sakmaut, cvira drireguli. Telm soplioși asia, dar ratom. Imitom rom stomatologia și camui reneba, ძალიან ძვირად ღირებული tehnica. Aparatura, medicamente, amali, masala, ძალიან მრავალფეროვანია. Is ar შეიძლება რომ იყოს iapi. Armut genelia. Magram est imasarniș, ne-au srumi os helmi uțudomeli. Ai amitom, unde și mușau des, sahelmci pe programa, iseti rom. Ihos harishianic, Zuirat ghirebuli, ostiton momsahureba da servisi. Magram esi os qvelastvis khelmisatsudomi. Ai chemi programa soret am mizansi sahaus, da tu chven am amotsvanis gadaqras davitsqebt bavshobis asakidan, profilaktikidan. Mashin es ikneba zalyan didi shegavati qvelastvis da rato. Ekha romeli stomatologiuri mimartulebis მიხედვით დავიწყე ფიქრი ამ თემაზე. ეს გახლავთ თანკბილვის ანომალიები. Და რატომ მაინდა მაინც თანკბილვის ანომალია? აი კბილებს რომ ისწორებენ, მინდა თქვა, აი ყბების ანომალიები, დეფორმირებული თითონ კბილების დგომის. რატომ აქედან? Სწორედ ეს არის ძირითადი გამომწვევი მიზეზი დანარჩენი სტომატოლოგიური დაავადებებისა. Კარიესი იქნება ეს, პაროდონტოზი, ნუ ღილების დაავადება თუ ასე შემდეგ. Ანუ ეს უდევს საფუძვლად. Ai შემდგომ ესე იგი დაავადებებს თუ ჩვენ დროზე აღმოვაჩენთ ამ ხარვესებს მაშინ ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა ინოვაციური ტექნოლოგიების გამოყენებით თავიდან ავიცილოთ საერთოდ ეს ანომალია ან ძალიან შევამციროთ აი ეს არის სწორედ ყველაზე მნიშვნელოვანი ამ თვალსაზრისით ჩემს პროგრამას მე ჩემი პარტნიორები არიან ფინელები და ფინეთში არის გამოშვებული სწორედ ეს ასე ქვია LM აქტივატორი
რომელიც გახლავთ ძალიან მარტივი მოსახმარად, არის იაფი და ამავე დროს არის სრულიად უსაფრთხო. ახლა რატომ უნდა გამოვიყენოთ ის ამ ეტაპზე და როგორ უნდა განვახორციელოთ მათი მკურნალობა? ახლა თანკბილის ანომალიებს და საერთოდ კბილთა დგომის და ყბების აი ამ კბილების გასწორების პროცედურა ყველა დანარჩენ სტომატოლოგიურ პროცედურასთან შედარებით არის ძალიან ძვირადღირებული და არც სახელმწიფო პროგრამა აფინანსებს და არც დაზღვევა. ესე იგი მოქალაქეს, ოჯახს, მშობელს უხდება ძალიან დიდი თანხების გადახდა. და ამ მეთოდოლოგიით, აი იმ აპარატით, რომელიც შეიძლება ბავშვმა გაიკეთოს ბაღის ასაკში, აი მაშინ, როდესაც აქვს სარძევე კბილები ჯერ კიდევ და სარძევე კბილები იცვლება მუდმივი კბილებით, აი სწორედ ეს არის ყველაზე რთული პერიოდი იმისთვის, რომ აღმოაჩინო ხარვეზები, ანომალია და შემდეგ აიცილო თავიდან. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. დღეს არის ასეთი სიტუაცია, აი რა მოიტანა ამის მოთხოვნილება, რომ როდესაც ყურადღებიან მშობელს მიყავს თავისი შვილი ექიმთან და არის პატარა, ხო? და აქვს ეს ანომალია. ექიმი ეუბნება, აი ყველა კბილი რომ ამოვა, მაშინ მოიყვანეთ და გაუსწორებ. აი შემდგომ ამ კბილების გასწორება უკვე არის ძალიან ძვირადღირებული, რამოდენიმე 1000 ღირს, ახლა 2000, 4000 და ასე შემდეგ. და თვითონ ის სისტემაც ბრეკეტის, მე მასე არაფერს უარყოფით არ ვამბობ, ეს არის უბრალოდ შემ უფრო მოგვიანებით ასაკში უკვე ჩამოყალიბებული ანომალიის მკურნალობა. ჩვენ ვთავაზობთ, სანამ ჩამოყალიბდება, როგორ უნდა გაიგოს მშობელმა, მიიყვანოს ექიმთან, როდის გაასინჯოს. აუცილებელია დასაწყისშივე 6 წლის ასაკში, 5 წლის ასაკში მხოლოდ ექიმს შეუძლია აღმოაჩინოს ანომალია. მშობელს ბავშვი ხო ძალიან უყვარს, ყველას ხო თავის შვილი ლამაზი გონია, ნუ ასეც არის, ლამაზია და კარგი. იმას აუცილებლად გამორჩება ის დეფექტი, რომელიც ამ დროს არის პატარა, მაგრამ ბავშვი რომ იზრდება, ანუ დეფექტი თანდათანობით მატულობს და როდესაც ის უკვე შესამჩნევი ხდება, მკურნალობა ძვირიც არის და უფრო რთულიც. აი ეს არის ის პრინციპი, რომელიც მე მაძლევ და საშუალებას რომ დამეწყო სწორედ აქედან. თუ მე ამას ვახორციელებ უკვე პილოტურად, მინდა გითხრათ, რომ ერთ-ერთ სკოლაში ჩემმა ჯგუფმა გავაკეთეთ შემოწმება ბავშვების, ჩავატარეთ ესეთი პროფილაქტიკური გასინჯვა პირველიდან მეექვსე კლასის ჩათვლით. და აღმოჩნდა რა? ანომალიები ბავშვებს პირველიდან მეექვსე კლასის ჩათვლით, ეს ჩამოწერილი გვაქვს და მთელი სტატისტიკური ბაზა უკვე გამზადებულია ამ თვალსაზრისით. დიახ, კვლევა რასაკვირველია, კვლევებზე დაფუძნებით, ეს ჩემი მოსაზრება არ არის და შეგრძნების დონეზე არ ხდება ეს ყველაფერი. კვლევა არის, აღმოჩნდა რომ 57%-დან 67%-ს ჭირდება ჩარევა. წარმოგიდგენიათ? 2/3. ეს არის ძალიან დიდი ციფრი. ძალიან მაღალია. ძალიან მაღალია. და რა გამოდის, რომ შობელი, როდესაც ბავშვი იზრდება, ძალიან დიდ თანხების ხარჯვასთან არის უკვე, ესე იგი აუცილებლობა ხდება დიდი თანხების დახარჯვის. თუ ჩვენ გავაკეთებთ სახელმწიფო პროგრამას, რომლის ფარგლებში ეს იქნება ძალიან მარტივი და ძალიან იაფი სახელმწიფოსთვის, ჩვენ მოვახერხებთ, რომ ძალიან ბევრი ბავშვი გადავარჩინოთ, ვთქვათ, შემდგომ ძვირადღირებულ მკურნალობას. და კერძოდ, 80%, აი ამ სამკურნალო საშუალებით მკურნალობის შემდეგ 80%-ში ანომალია აღარ არის. ესე იგი, რას აკეთებს ეს ელემ აქტივატორი? მისი საშუალებით ხდება კბილების სწორად ამოსვლა. ესე იგი ხელს უწყობს ერთის მხრივ ამას, მეორეს მხრივ ანომალიის შემცირებას, გაქრობას ან ძალიან დასუსტებას, რომელიც უკვე საკმაოდ სწრაფად მოხდება იმისი გამოსწორება. ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ ნაკლები იყოს ოპერაციული ჩარევები საერთოდ. აი როგორც ჩვენ ვამბობდით ჰოსპიტალურ სექტორში, ხა ოპერაციების დაფინანსება, აი ესე ყველა ოპერაციის ძალიან რთულია სახელმწიფოსთვისაც და ადამიანი, ნუ ადამიანი უკვე ფაქტობრივად უკვე შესუსტებულია ეს ნაწილი, მაგრამ სახელმწიფო ფულს ხარჯავს. აი თუ ჩვენ მოვახერხებთ, რომ არ მივიყვანოთ ოპერაციამდე, ეს გაცილებით იაფია. რატომ ქვია ამ პროგრამას აიდენტი? სწორედ აღნიშნეთ თქვენ გვერდზე, აი ამ სავიზიტო ბარათზე არის ჩვენი გოგებაშვილისეული სურათი
ია, აი, ია. აქედან იწყება ნაბიჯ, ნაბიჯ, სრულვა და სწავლა. ჩვენ უნდა ბავშვს ვასწავლოთ, როგორც წერა კითხვა, ისე უნდა ვასწავლოთ, რომ თავისი კბილები, ეს მისი სიმდიდრეა. მე ჩემმა პაციენტმა ასეთი რამ მითხრა, რომელსაც ჰქონდა უკვე ზართული მდგომარეობა და ნუ კბილები არ ჰქონდა საერთოდ უკვე პირისღრუში და მე რომ აუხსენი, რომ რა აქვს მას გასაკეთებელი, რამდენი დაუჯდება ეს, როგორ უნდა მოახდინოთ ამის ორგანიზება, ამუიეხორა და თქვა: რამ დიდარი ყოფილვარ. არ ვიცოდიო ეს კბილები რომ ჰქონდა, არ უფრთხილდებოდა. ჩვენ უნდა ვუთხრათ მათ, რომ ყველა ადამიანი მდიდარია, თუ ის სწორად მოიხმარს თავის რესურსს. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება ზრუნვის პროგრამას, მე ჩემი ინოვაცია ამ მის გამოყენების, ახლა ელემაქტივატორი მე არ მომიმპიკრებია, ეს ფინეთში არის ქარხანა და იქიდან უნდა ჩამოვიტანოთ და ასე შემდეგ ჩვენ გვაქვს ესე დაწყობილი უკვე ეს ხაზი. ჩემი ინოვაცია მდგომარეობს თვითონ აი ამ ტიპის კურნალობის ორგანიზებაში. ჩვენ დავეხმარებით, რომ შობელმა ძალიან მარტივად მოახდინოს ამითი მკურნალობა. ჩვენთან ბავშვი კი არ მოდის, ჩვენ მივდივართ თვითონ ბავშვთან. ანუ ჩვენ გასინჯვას ვაწარმოებთ არა სტომატოლოგიურ კლინიკებში, არამედ სკოლებში. ჩვენი ინიციატივით ჩვენ ერთ სკოლაში შევედით, ახლა შევალთ ბევრ სკოლებში, მაგრამ რა საკვირველია, ამ მომსახურებას თავისი კომერციული ფასი აქვს. თუ სახელმწიფო ჩვენ მოგვცემს საშუალებას, რომ თანა დაფინანსება მოხდეს ესეთ ნაწილში, ძალიან უმნიშვნელო, მისთვის ძალიან უმნიშვნელო. ჩვენ მოვახერხებთ, რომ ეს სერვისი ხელმისაწვდომი იყოს ყველასთვის. კიდევ ერთხელ გავიმეორებთ, ჩვენი კურნალობა არის 10-ჯერ და ზოგ შემთხვევაში 100-ჯერ უფრო იაფი, ვიდრე ამჟამად მომსახურება. ამას ჩვენ ვუზრუნველყოფთ, მაგრამ იმისათვის, რომ ხელმისაწვდომი იყოს ყველასთვის, თანაბრად ჩვენს ქვეყანაში ეს ხო არის გაცხადებული პოლიტიკა, რომ უნდა იყოს ხელმისაწვდომი არამხოლოდ ფინანსურად, არამედ გეოგრაფიულადაც. მე მინდა, რომ ყველა ბავშვისთვის იყოს ხელმისაწვდომი, როგორც ქალაქში, ასევე თუნდაც მაღალმთიან რაიონში სვანეთში. აი სვანეთში ბავშვი იგივე სამედიცინო მომსახურებას მიიღებს, თუ ეს იქნება სახელმწიფო პროგრამა. ახლა მინდა ვთქვა, რა თქმა უნდა მე დეტალებში არ შევალ, იმიტომ ეს უკვე სუფთა პროფესიონალური მიმართულება, თუმცა ძალიან ადვილად გასაგები. მაგრამ მე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ამ პროგრამით, როდესაც მე გავაცანინ, არამხოლოდ იდეა, უკვე ჩვენ განხორციელებული გვაქვს და პაციენტებსაც ვღებულობთ და ახლობლობაში, ვისაც ბავშვი ყავს, ყველა ამ პროდუქტით ისარგებლებს და იქნება ძალიან ხელმისაწვდომი, იმიტომ რომ ჩვენ ამას არაკომერციულად ვაკეთებთ. მინდა გითხრათ, რომ ამ იდეით, აი ასეთი ვთქვათ მომსახურებით, ჩემთან ბიზნესმენები მოვიდნენ და შემომთავაზეს კომერციული ნაწილის გაკეთება და რასაკვირველია, ბიზნესმენი ფულს რომ ჩადებს, ის მოგებაზე იფიქრებს და არ ვიცი რამდენად კეთილგონივრულია, უფრო სწორად გონივრულია ჩემი მხრიდან, რომ მე მათ უარს ვეუბნები და მინდა რომ აიდამაინც სახელმწიფომ განახორციელოს, მაგრამ თუ სახელმწიფო არ განახორციელებს, მე მაინც გავაკეთებ ამას, იმიტომ რომ ვაკეთებთ ამას ჩვენი გუნდით და შემდგომ გვექნება ამაზე საუბარი. დიახ, მე მომეცდნება, ახლა ჩავერიო რა, იმიტომ რომ ასეთი რამ იშვიათად ხდება საერთოდ საქართველოში, რომ პირდაპირ უთვე ნოუ-ჰაუს ავტორი, ამ ორგანიზატორი ამ სისტემის, იმდენად რჩება სოციალიზებული, ანუ ჭეშმარიტად და ყველა კი არ ერქვა თქვენს არასამთავრობო ორგანიზაციას იმ, ასე ვთქვათ, აღმავლობის წლებში, ფალებში, გვახსოვდეს ჰიპოკრატე, თქვენ ამით ახსენებდით ექიმებსაც და პაციენტებსაც, რომ ჰიპოკრატე და ის ფიცი გახსოვდეს. ასეთივეა ის ახლაც მიგნება ჩემი საზრით, როცა თქვენ აი წავმწვარეთ ამ პროგრამას წინ და შესანიშნავია ეს ჩვევია თქვენ. მე პირდაპირ ვიტყვი, არაერთხელ მაქვს ნათქვა,
Professionally, არ შეიძლება იყოს ადამიანი ცოტა რომანტიკოსი თუ არ არის, ქაოტონ. გამოუსწორებელი. ხო, აი სხვანაირები შედეგს ვერ დებენ ხოლმე, ეს კანონზომიერებაა ჩვენს ქვეყანაში და თქვენ ამით გამოირჩევით და ამით იმსახურებთ უზარმაზარ პატივისცემას პირადად ჩემ და ჩემ მეუღლესა ეკონომისტების. აი სხვა მხედველობაში. ქაოტონ მარინა, მოდით ახლა წმინდა ეკონომიკური თვალსაზრისით ასე შევხედოთ ამას. Quad ისეთი მაღალ განვითარებული ქვეყნებიც კი ჯანმრთელობის დაცვის კუთხით სადაზღვო სისტემებისა მაგალითად ბრიტანეთი თქვა თავი ბევერეჯის სისტემით ან გერმანია თქვა დიდი ბისმარკი დამოყოლებული სახელმწიფო დაზღვევის სისტემაში და ესეთ კბილებს ანუ ტომატოლოგიის დაცვა არ შედის. შედის მხოლოდ პრიმიტიული მანიპულაციები, გაუმკლავებლობა, ბაზისური ხო? აქაც კი. აი ახლა მე მინდა ძვირფას საზოგადოებას მიმართო და ძვირფას ხელისუფლებას, მეგობრებო, კოლეგებო, იბადება საქართველოში ერთი ნოვაცია, მიდგომა პრაქტიკულად იმის, რომ ეს აღსრები დაიზოგოს 5, 10, 20, 30 წლის მერეც, როდესაც მოვლილია ეს პრობლემა, ან ჯანსაღია კბილები მისი არც ვიცი ახლა მედიცინა ეს რა ტერმინს იხენებ თქვენ, მეორე მექიმი არა ვარ, მაგრამ ჩემი ეკონომისტისებით ასეა. აქ ხარჯავ ცოტას და ხარჯავ ანუ ეკონომიას აკეთებ მომავალ გადაუდებელი ხარჯების უდესი ნაწილს. და სწორედ აქ დევს ის და ამიტომ ჩაგერიეთ ქაბოტონ მარინა, ჩემთვის მომხიბვლელია იდეა, რომ ესას თქვენ ამ სქემას, ამ მიდგომას თავაზობთ სახელმწიფო პროგრამის ქვეშ, ანუ არაკომერციულ პროექტს და ამით ასრულებთ სწორედ იმ ჰიპოკრატეს ფიცი, რომ გახსოვთ ნამდვილად და მისი ერთგული რო ხარ. კიდე ერთხელ ადასტურებთ ამას და მეც როგორც ეკონომისტი, ხა თქვენ იცით ეს და საზოგადოებამაც იცით, მე კომუნისტურ საქართველოში ვიცახოდი ჩემს მეგობრებთან ერთად ჯანმრთელობის ეკონომიკას ტერმინს. ფაშორის აი ადვილად 88 წელს რო ჯანმრთელობას ეკონომიკა აქო ეს გეთქვა მაშინდელი ჯანდაცვის სამინისტროს კედლებიდან ბატონ ირაკლი მენაღარიშვილის მინისტრობის მოხდა ესა. ეს არ იყო თქვათ ესეთი კომუნისტური საქციელი. ვიცახა ჩვენ ჭაღარას უყურებს. ესე იყო ესე ცურფასებო რომ მაშინაც ფიქრობდა ხალხი ცოტა ანტიკომუნისტურად. ასე რომ ნახეთ ეს მიდგომაა ზუსტად. ახლა მინდა გავხსენო კიდე ერთი ანალოგიური გავატონო მარინა აი იმ პლეადიდან იმ აღმავლობის წლებში ბჭყალებში ჯანდაცვისა ჩემი გუნდისა ჩემ მეგობარი გახდათ პროფესორი კეთევან ჯანაშია მე ხვისყალ ამ ეს შეთანხმებული კეთისთან არ მაქვს ნამდვილად ახლა მან რა გააკეთა ისი შევიდა სკოლაში თქვენ ის არ იყოს პილოტური პროექტი გააკეთა და ნახა რომ თუ სკოლაში იქნებოდა სამედიცინო პუნქტი პატარა რაც იყო და რაც არის გერმანიაში და სხვა ცივილ ქვეყანაში ეს დაზოგავდა სახსრებს დაასაბუთა მას მხარი დაუჭირა ჯანდაცვის სამინისტრო სხვათა შორის და დღეს მუშაობ ბევრგან უკვე დაიწყო და ანუ სწორედ ხარჯების დაზოგვის შესანიშნავ მაგალითად აღგეს. ახლა მე უცილობლი უფრო ფართოდ რო გავხდით ამ თემატიკაზე დიალოგს და საუბრებს ჩემს პროგრამაში, მე ქაბატონ კეთისაც მოვიწვევ. აი რაღაცნაირად იდეოლოგიურად წმინდა, აი ჰიპოკრატესეულად თუ გავიაზრებ ჯანდაცვას ემთხოვა თქვენი მიდგომას და ქაბატონ კეთევანისაც. ის თქვა ამ ნაწილში თქვენი უფრო პროგრამულია რა თქმა უნდა. და ახლა მე შემიძლია ვთქვა იმედი გამოვთქვა ქაბატონო. ბარინა ისი იცი რომ რადგანაც იმ პროექტს მხარი დაუჭირეს, ეს უფრო მნიშვნელოვანი და ფუნდამენტალურია იმ გაგებით, რომ სწორედ ერთ-ერთ საძირკველს უყრებთ ჩვენ ამით პირველად ჯანდაცვას ჩვენს ქვეყანაში და მე მართლა მაქვს იმედი იმისი, რომ ჯანდაცვის სამინისტროს დღევანდელი ხელმძღვანელობა, ის ადამიანები, ვინც იყარიან და ხა შინაგანად მე ვიცი, რომ ისინი რეფორმატორები ნამდვილად არიან და ეს ამ წლებმაც დაამტკიცა. ამით მე არავისი ტაშის მკვლელი არ გამოვდივარ, ვინც მიცნობს კარგად იცის ესა, მაგრამ რაც სიმართლე ეს უნდა ითქვას და მე დარწმუნებული ვარ, აი რა შინაგანად მჯერა ესა ქაბატონ მარინა, რომ ამას შეერაღებაში აიღებენ მესვეურები ამ დარგისა და ნუ მე ჩემი პროგრამის სახელით ნამდვილად შემიძლია ღია თქვა
ზაავისთან შესათანხმებელი არ მაქვს, ვის ეწყინება და ვის ეთქინება, ასეთ შემთხვევაში რამ სრულიად თავისუფალი ვართ. ერთიც ხმ თქვენთან არ მილაპარაკია და მაყურებელმა კი იცი. ჩემი მხრიდან და ამ პროგრამის ავტორების მხრიდან ეს ქველმოქმედება, გაბატონო მარინა, ჩვენ აქ არანაირ აზღაურებაზე არ ვმუშაობთ, არაფერი. მე პირადად და ჩემ მეგობრები, პროფესორები, აკადემიკოსები, რომლებიც სტუმრად მოგზანდებიან ჩემთან და რაღაცებზე ვსაუბრობთ, ჩვენი რაღაც შეხედულება გვაქვს, რომ ცოდნა და გამოცდილება, რაც ჩვენ თაობას დაუგროვდა, ეს ამ საზოგადოებისგან გვაქვს ჩვენ ეს მიღებული და ჩვენ ვცდილობთ ეს დაუბრუნოთ მას ყოველგვარი ანგარების და პირდაპირ ვიტყვი პოლიტიკური მიზნების გარეშეც. არც ერთ პოლიტიკურ პარტიას მე არ ვეკუთვნი, ისე როგორც თქვენ და ბევრი ჩვენი მეგობარი. ამიტომ ეს ჩვენი ასე ვთქვათ დამოკიდებულება, რაღაც გარკვეულ ანგარიშ ვალდებულად ვთვლით თავს ჩვენი მეგობრები საზოგადოების წინაშე და იმ საზოგადოების ნაწილი არის ხელისუფლებას, რა თქმა უნდა. ჩვენ ვერ არ ვყოფთ ჩვენ ასე ერთმანეთზე. ამიტომ მე მინდა მივმართო ჩვენს კოლეგებს, მეგობრებსაც, ბევრი მათგან ჩვენ მეგობარია დიდი ხნის და ძვირფასებო მოკიდეთ ამ საქმის ხელი, კარგად შეისწავლეთ. ბიზნესმენს არ დაეთახო, ახლა ქალბატონ მარინათო თანამშრომლობას ხელისუფლებას და ის მაშინაც ცდილობდა, ოღონდ არ ვერ მიაღწიეთ ამას, ვერ ცხვება. ამიტომ ხაზი მინდა გაუსვა კიდე ერთხელ, ეს წმინდა ეკონომიკური შეფასება, კიდე გავიმეორებ ქალბატონ მარინათ. აი აქ გადახდილი ლარი ყველაზე ცოტა დაზოგავს 10 ლარს მაინც, რომელიც ასევე გადასახდელი იქნება საზოგადოების ადამიანების მიერ. ბიუჯეტი რო იხდის, თქვენ სწორად ამბობთ, ეს ეკონომისტის ემიტენტ ბრძანებთ ამას. ეს ხო ჩვენი გადახდილი დასაქმებულების და ეს ბიუჯეტი სახლიდან არავის არ მოაქვს ხელისუფალს. ხელისუფალი განკარგავს უბრალოდ და ჩვენ მიტომ ვიცავთ და ვაბარებთ ხო და ამიტომაც მითხოვთ მერე ეფექტიანად იმ სახსრების განკარგვას, რომელიც საზოგადოების არის, ხალხის არის ეს ფული, ხო? ამიტომ ერთ-ერთია სრული პასუხისმგებლობით ვამბობ ამას, რომ ნებისმიერ ასეთ წამოწყებას, რომელიც აი პირველადი ჯანდაცვის სისტემაში, აი მთლიანობის სისტემაში ქვეპროგრამული ხასიათის იქნება, რომელიც დაზოგავს სახსრებს, ჩვენ ყოველთვის ამის პირაჭირებას მოვახდენ და მხარსაც დაუჭერთ. ამ შემთხვევაში სხვაშია სტომატოლოგია იმითაც არის მომხიბვლელი, ამიტომაც ვახსენე მე ახლა ბევერეჯისტული შევაწუხე და დიდი ოტოპის მარკის, რომ იქაც კი არ შედის ეს სადაზღვო მენიუში, იმიტომ რომ ზვირია და ზვირად ღირებული რამ არის. და ერთიც ახლა თქვენ როგორც ექიმმა, აი ეს ნაწილიც მინდა რა რამდენიმე ფრაზით მაინც უთხრათ. ეს ხო აი რაც ვთქვი მე უხეშად ეკონომისტის ენით, ახლა მე არ ვერევი სხვას. ეს ხო კბილების პრობლემა არ არის მარტო. არა. ეს ქმის სხვა დაავადებებს და აი ესეც მიანიშნებ. მე რატო როგორც ეკონომისტი ვკითხულობ ქალბატონ მარინა. ეს ხო იმ დაავადებების პრევენციაც არის პრაქტიკულად და იქაც არის ხარჯების დაზოგვა. ხო სწორია. იქნება აი თქვენი ენით, კვალიფიციური ენით მე ბოდიშს ვხდი ჩემს ძვირფას მაყურებელს, არ არის ჩემი ტერმინოლოგია. აი თქვენი ტერმინოლოგიით აუხსენით ახალ საზოგადოებას, რომ მე ვიცი წარმოდგენილია, ან პრევენცია არის სხვა დაავადებების საქმე. მე დასაწყისში ვთქვი, რომ სტომატოლოგია არ არის ვიწრო სპეციალობა. ის უკავშირდება და მთელი ორგანიზმის ჯანმრთელობაზე არის პასუხისმგებელი. როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ ადამიანმა ბავშვობიდან უნდა აუცილებლად მიაკითხოს ექიმს და ის უნდა იყოს მეთვალყურეობის ქვეშ, ეს იმას ნიშნავს, რომ არ უნდა გამოგვეპაროს არამხოლოდ სტომატოლოგიური დაავადებები, არამედ თამდები, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ პირველ რიგში გამოვლინდება პირის ღრუში ამ ანომალიების და დეფექტების და ასე შემდეგ მიხედვით. მაგალითად, როდესაც ჩვენ გვაქვს აი მაგალითად ბავშვი, რომელიც არის შემთხვევები, როდესაც ბავშვი ხრინავს, ხო? თუ მშობელმა ეს შეამჩნია, აუცილებლად უნდა გაასინჯოს სამ ექიმს: სტომატოლოგს, ყელყურცხვირს და ნევროლოგს. უნდა გამოირიცხოს ის ორი და შემდეგ დარჩება სტომატოლოგიური პრობლემა. სტომატოლოგიური პრობლემა იქნება იმ შემთხვევაში დადგენილი, როდესაც აღმოაჩენს ექიმი თანკბილვის ანომალიას. ცილის დროს ხდება ყბების არასწორად დახურვა და იწვევს ხრინვას. ეს არის ერთი მიზეზი. მეორე არის ცხვირში პოლიპების არსებობა და ასე შემდეგ, პირღიაობა და ასე შემდეგ. როდესაც ბავშვს აქვს სტომატოლოგიური პრობლემები,
შემდგომ, ნუ რომ იზრდება რასაკვირველია ეს პრობლემა უფრო მეტად დიდდება, ა მაგალითად მეტყველების დეფექტი. თვითონ ესთეტიკური მხარე. აი წარმოიდგინეთ თქვენ ადამიანი, როგორ წარმოგიდგენიათ, კმაყოფილი შეიძლება იყოს თუ მას და ის გრძნობს, რომ ესთეტიურად ცუდად გამოიყურება, ცუდად მეტყველებს. მერე ის კომპლექსდება. არ შეიძლება განვიხილოთ ეს პროგრამა, პრობლემა, როგორც ვიწრო სტომატოლოგიური კბილია, მეტი ხო არაფერი. კბილი კი არ არის. ის არის პასუხისმგებელი ჩვენს მეტყველებაზე, ჩვენს იერსახეზე, ჩვენს დამოკიდებულებაზე, ზოგადად საქმიანობაზე. დაკომპლექსებული ადამიანი როგორ მამნებლობებს ჩადის, როდესაც მას ამის საშუალება ეძლევა. თქვენ ხომ ძალიან კარგად იცით. ახლა წარმოიდგინეთ იგივე ამბიციების მქონე ადამიანები, რომლებიც შემდგომ მოვლენ პოლიტიკაში. ზოგი რომ ვერ ლაპარაკობს ან ვერ მეტყველებს, მოგწონთ აი გადავხედოთ ახლა კარგია ესა? აი ზოგიერთი კარგად რომ მეტყველებს, ისიც არ მომწონს. მე რას ვამბობ იცით? ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას. ჩვენ როდესაც დავიწყებთ სწორად ორგანიზებას სტომატოლოგიური სამსახურების, ჩვენ მივიღებთ ჯამრთელ ახალგაზრდა თაობას და მივიღებთ ლამაზ ახალგაზრდა თაობას. სილამაზეს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. და პირველ რიგში ეს გამოვლინდება იმ პროპორციებით და ასე შემდეგ. აი ბევრი გადაცემა არის ტელევიზიით, მე ვუსმენ და ესე ხანდახან მეცინება ხოლმე, ქალბატონები ინტერესდებიან სახეზე ნაოჭები და რაღაც არ მოწონთ და ინექციების საშუალებით რაღაც გელი შეაქვთ რა. აქ საკმე სხვა რამეშია. აქ არის სწორედ პირისხრო, თუ არ მოწესრიგდა, თუ სწორად არ იქნა განხორციელებული ის მკურნალობა, აუცილებლად ეს ნაოჭებიც მოიმატებს, არაფერი არ უშველით, არც გელი, არც სხვა საშუალება. ანუ ეს ყველაფერი ადამიანმა უნდა იცოდეს, რომ სწორად ისარგებლოს ამით. ეხლა ჩვენ ცოტა გადაუხვიეთ ამ თემას, მაგრამ დაუბრუნდეთ ასეთ რამეს. პრობლემას გარდა იმისა, რომ მე ვხედავ საზოგადოების არაინფორმირებულობაში, ანუ ჩვენ ამას ექიმები ვამჩნევთ, მეორეა მშობლები არიან ძალიან დაკავებული და ის პერიოდი, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია ბავშვის ჩამოყალიბებისთვის, ანუ ზრდის პროცესში, როცა ხდება როგორც ბავშვის გაზრდა, ასევე თანკბილვის ჩამოყალიბება, ამ შემთხვევაში უგულვეყოფილია. მშობელს დაკავებულია და ვერ ახერხებს ექიმთან მიიყვანოს. აი სწორედ ამიტომ აქ არის ინოვაცია, აქ არის ჩვენი დახმარება. ჩვენ ვეხმარებით მშობელს. მას კი არ ვთხოვთ, რომ გინდა თუ არა მოიყვანოს სტომატოლოგთან. არამედ ჩვენ თვითონ მივდივართ იქ, სადაც ბავშვია, ანუ სკოლაში და ვეხმარებით. და ამისათვის არ არის საჭირო სკოლაში იყოს სტომატოლოგიური კაბინეტი. აი ეს მომწონს ზუსტად და ამიტომ ვთავაზობ და ვბედავ, რომ სახელმწიფოს უთხრა, რომ ეს მისი საქმეა, რომ მას ფაქტობრივად არაფერი არ დაუშვება. ჩვენი თხოვნა სახელმწიფოს ხრიდან, ან როგორც მე წარმომედგენია, ეს არის მოხმარება საინფორმაციო კამპანიაში. ტელევიზიით გაშუქება, ბროშურები, საინფორმაციო ბუკლეტები, აი სატელევიზიო გადაცემები, მაგალითების მოყვანა, აი ეს არის მისი ძირითადი დანიშნულება. დანარჩენი ფაქტობრივად არ ჭირდება ზედმეტი, არც ინსტრუმენტი, არც აპარატურა, არც მოწყობა რაღაც კაბინეტების. აი ამიტომ უნდა იყოს მომხიბლავი. მინდა გითხრათ, რომ ამ თემასთან დაკავშირებით მე უარი არავისგან არ მიმიღია. უბრალოდ თქვენი თქმის არ იყოს ერთია, რომ დაეთანხმები ადამიანს და მეორე როგორ გააკეთებ მე ამას და როდის. იმიტომ რომ არსებობს ასეთი არაჩვეულებრივი გამოთქმა. დროზე მოსული იაგანი ჯობია დაგვიანებულ დუშაშს. ჩვენ დღეს უნდა დავიწყოთ. აუცილებლად დრო არ უნდა დავკარგოთ და ჩვენ აი ამ პატარა თაობიდან მივიღებთ ჯამრთელ და ლამაზ თაობას. და ის პროგრამა, რომელიც თქვენ ახსენეთ, ღიმილიანი საქართველო, ეს ეხებოდა უკვე პროტეზის ჩასმას, ანუ კბილები რომ აღარ აქვს ადამიანს. და ჩვენ არ მივალთ, ჩვენ არ მივალთ იმ ეტაპამდე, რომ ადამიანი კარგავდეს ესე მასობრივად კბილებს. ნუ ის იყო ზედაპირული მიდგომა, მაგრამ ერთი მხრივ ჩვენ აუცილებლად უნდა აღნიშნოთ წინა ხელისუფლების ძალიან კარგად იცოდნენ როგორ გაეპიარებინათ და რაზე ესაუბრათ. ჰოლივუდის ღიმილი არსებობს და ეს არ არის შემთხვევითი. ღიმილი, კარგი გარეგნობა, კარგი კბილები, ეს არის სავიზიტო ბარათი. ჩვენი ახალგაზრდა, როდესაც იმკურნალებს ინოვაციური მეთოდით, ისეთი როგორიც არის წამყვან სკანდინავიურ ქვეყნებში, ის იქნება
თავისუფალი მოქალაქე ყველგან და ის იქნება ჩვენი სახე. ეს არის გზა ევროპისკენ. ჩვენ არ გავივლით მახინჯ ლაბირინთებს, ჩვენ პირდაპირ ინოვაციებით ვიწყებთ, რომელიც უკვე მეცნიერულად დასაბუთებული და პრაქტიკაში შესულია. და კიდევ ერთი სახელწოდებასთან დაკავშირებით, აიია. როდესაც ფინეთში ვიყავი და მე ეს პროგრამა იქ დავტოვე, შემდგომ როცა ჩამოვედი, გაეცნენ ამ პროგრამას მომწერეს აღფრთოვანებული წერილები და სათაური იყო პროგრამა აიდენტი და ქართული მოხაზულობის აიდენტი. ეს არის გოგებაშვილის ფილოსოფიის გატანა. სხვათაშორის ამ პროგრამის გავრცელება ჩვენ ამიერკავკასიის ქვეყნებში გვაქვს გადაწყვეტილი, იმიტომ რომ არც სომხეთშიაც აზერბაიჯანში ეს არ არის. ისე რომ ჩვენ ჩვენი განათლების სისტემით და იმ საფუძვლებით სრულიად სხვა საფეხურზე დავდგებით. აი დღეს აღფრთოვანებული ვარ, პირდაპირ უნდა ვთქვა და კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა ქავატო მარინა, რომ თქვენ ასე ვცლად, მე მგონი პირველად საჯარო განცხადება გაქვთ. პირველია ჩემს ავტორო პროგრამაში და ამით ძალიან მოხარული ვარ და მართლაც რომ ვთქვათ, აქ შრომა უშედეგოდ არ არის, თუნდაც ასეთ რაღაცებს რო აწყდებით და ვთავაზობთ საზოგადოებას. ახლა ქავატო მარინა, მეც სრული გულწრფელობით ეს ის შემთხვევაა, როდესაც ძალიან მაღალი სიტამამით და პასუხისმგებლობით კიდევ ერთხელ თხო ცირფას ხელისუფლებას, დარგის მესვეურებს, რეფორმატორ ადამიანებს, ცირფასო მეგობრებო, აიღეთ თქვენ სამოქმედო პროგრამაში ეს მიდგომა, რომელიც ეკუთვნის ქავატო მარინას და მის გუნდს, ის პრაქტიკულად აპრობირებულია და მოწონებულია გარეთაც სხვა ქვეყნებშიც. შემთხვევით არ ხდება ხოლმე, როცა რეგიონზეა საუბარი და უნდა გითხრათ ქავატო მარინა, შინაგანად მე დარწმუნებულიცა ვარ, რომ ამ პროგრამას შესანიშნავი მომავალი აქვს, ეს გავრცელდება და ერთ-ერთი ქართული მშვენიერი წამოწყება და მიღწევა იქნება, რომელთაც მომავალში ძალიან ღიმილიანად შეხვდებით ერთმანეთს და გაყოფილი სახეებით ვეთნერები, რომ ჩვენს ქვეყანაში რაღაც ახალი ხდება და დადებითი ხდება. ეს არის მარცხნივ კიდე ერთხელ იმაში და ხშირად მიყვარს ზოგადად ტელემაყურებლებო და ახლაც იგივეს ვიტყვი, რომ ქართული გენი უკდავია, ის მარადიულია, იმიტომ რომ ის თავის თავში აერთიანებს ნიჭიერებასაც და პასუხისმგებლობასაც. ნიჭიერები კი ვართ უმრავლესობა, აი პასუხისმგებლობა გვაკლია ცოტა და ქავატო მარინა, თქვენი შემთხვევა ხართ ის ბედნიერი შემთხვევა, არც ნიჭიერება გაკლიათ, არც პასუხისმგებლობა და როგორც მამაკაცმა უნდა გითხრათ, არც მომხიბვლელობა, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია დიდი სახელმწიფო საქმეების კეთების დროს. ამით მინდა კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა მოგახადოთ ქავატო მარინა მობრძანებისათვის. ჩვენ შეთანხმებულები ვართ, რომ თქვენ ქნებით ერთ-ერთი ჩემი სტუმარი, რომელიც და მალე დავიწყებთ ამ ციკლს გადაცემებისა სოციალურ პოლიტიკაზე ქვეყნის და დარწმუნებული ვარ, ჩვენი თანამშრომლობა ასე საქმიანად გაგრძელდება. უღრმესი მადლობა ცირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ ტრადიციის სამებრ შევხვდებით შაბათს 19 საათზე სხვა სტუმართან ერთად. დიდი მადლობა ქავატო მარინას, დიდი მადლობა თქვენ. მომავალ შეხვედრამდე კარგი ბრძანდება.